Անջովա։ Վինախար։ Մե Իրակլի ուար։ Իցի սատ մոխըդի։ Քարդուլ նացիոնալուր անցամչ։ Մերեմ այխսերի եք սախուրի։ Ոյ սախալի բիջի ծանստ Քան չեմ ձեզ հետ զակոսում։ Բիճու არ არის ეს საქმე შენთვის, რატო ვერ გაიგე კაცო შენ რა? შენი ძმა ახლა ხანს მომიდა. ხო, არა და ვინც ნაძობას ია. ნაძობა მას ისა. ამო. უმტია, ბიჭო, გაუშვა. 3 4 ხოში. თავარ ანსამბლში ჯერდება 11 მოცეკვავე. რა თავარ? შესაძლებელი როდის იქნება? ძალიან მალე იქნება. Ara sonra da getir. Muhset Fudat Esem'i de it kendine böyle ritim. Ha. Kartonetse bu amaşka çoğmaz ziyade bu sınıf. Sisusti sat gelin ara.